კახეთში ცოტა ხნის წინ გადავიღე არაჩვეულებრივი ოჯახი, 4 შვილის დედა მარიკა, რომელიც არის ხელოვანი, ხატავს, ჩვენი მაყურებელი უყურებს ახლა მის ნამუშევრებს, ასევე მღერის კიდეც და წერს კიდეც. Მოკლედ მარიკა ცოტა ხნის წინ გადავიდა კახეთში თბილისიდან საცხოვრებლად თავის 4 შვილთან ერთად და მეუღლესთან ერთად ცხოვრობს იქ და ნახოთ როგორ ცხოვრობენ კახეთში. Ას 4 შვილი, ტყუპები ქალვაჟი 14 წლის, 11 წლის ვაჟი და კიდევ 17 წლის ბიჭონა. 4 ბავშვი ერთ სახლში ხმაურიანი. 4 ბავშვი ხმაურიანი. იმიტომ ვაწოს რომ სოფელი არის კაი ბავშვები არიან. თბილის სოფელში ცხოვრობს. Ქსოს გადავწყვიტე რომ გადმოსულიყავით აქ საცხოვრებლად და ბავშვებს სკოლაში აქ ევლოთ. ერთი წელი დავითანხმებ ხოლოდ რომ დაბრუნდა სკოლა და მითხრას რომ დედიკო ჩვენ აქ დავამთავრებთ სკოლას. თბილი და ხალისიანი დამოკიდებულება აქვთ. და თბილისში შეიძლება ოდნავ ცივი იყვნენ. მე არაფერს არ შეცვლიდი სოფელ ზალმოწონს. შრომობენ და ხედავენ რომ ფული ხეს არ ასხია და ციდან არ წვია. უბრალოდ კაფეში ხმელები თუ აშლებს კრებს. ბარ მკაცრი, მაგრამ ამავე დროს შემიძლია ვიყო მათი ასაკის და ანუ დავხატოთ კიდეც, ვიმღეროთ კიდეც, ვითამაშოთ კიდეც და ყველაფერი გავაკეთოთ ერთად. შეიძლება ინდივიდუალურად სხვადასხვა პიროვნება და ყოველთვის ვიცი იმას, როდის როგორ უნდა მიუდგერ. სამსახური რომ მქონოდა და ალბათ არ მექნებოდა. ამდენი მათთან ურთიერთობა არ მექნებოდა და არც ეს ყველაფერი. ბოლოს სიტყვები, რაც თქვა მარიკამ, მართლა ცალკე გადაცემის თემა, ეს არის დრო, რომ მისი მთლიანი დრო, როგორც ის ამბობს, უთმობს ეთმობა მთლიანად ბავშვებს და ეს მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩემთან საუბრისას მან თქვა, რომ ამაზე ძვირფას ვერაფერს ვარ ვაკეთებ, ჩემთვის